აფხაზეთი ძირთა თუ კარგი მოგონებებზე არის საუბარი მშობლების მხრიდან ბებია ბაბუების მხრიდან ხეთ მეც ძალიან ბევრი რამ სმენი აფხაზეთზე მხოლოდ კარგი ჩემი მშობლების უდადიოდნენ თავის ახალგაზრდობაში და ხაზი უნდა გაუსვათ იმას რომ ეს აფხაზეთი ვიცი მე მხოლოდ შეიძლება დოკუმენტური მქონდეს ნახე ან მოყოლით ვიცოდე თუმცა სკოლაში თითქმის კი არ ქონია ზოგადად ისტორიის წიგნებში არაფერი თუ რა მოხდა სინამდვილეში აფხაზეთში რატომ ვართ იქ სადაც ვართ, რატომ მოხდა ეს ომი და ასე შემდეგ, ამას ინსტიტუციური სწავლება არ არსებობს ამის დღეს სკოლებში და ძალიან ცუდია და ყველა არის სპეკულაციების თემა ხშირად და ეს ზუსტად ისტორიულად რა მოხდა, როგორ განვითარდა მოვლენები არავინ არის. ხო, ხო, ჩემ პერიოდში საერთოდ ამაზე ლაპარაკი არ იყო. მე კიდე შენზე ადრე ვსწავლობდი და ჩემ დროს საერთოდ ისტორიაში ამის მე შენ ნამყოფი ხარ აფხაზეთში. მე ვარ ნამყოფი, ესეთი ძალიან ესეთი მწირი მოგონებები მაქვს, მაგრამ საკმაოდ ესეთი შთამბეჭდავი, ანუ ჩემ ხშირად საუბრობ ხოლმე ჩემ ბავშვობაზე და აი რაღაცა ნაწილი ჩემი ბავშვობის ეკუთვნის სწორედ აფხაზეთს, კერძოდ სოხუმს, იმით რომ მე ბიძამყავდა, რომელიც იქ მუშაობდა და ხშირად ჩავდიოდით ხოლმე მასთან სახლში. და ძალიან ისეთი აი კეთილი ბედნიერი სიზმარივით არის ეს ყველაფერი და იმდენ საუბრობ ხოლმე, აი მიუხედავად აი ამ წირი მოგონებების, აი ამ შეგრძნებების კან რომ ჩემი შვილები ხშირად მეუბნებიან რომ როგორ გვაინტერესებს რა არის ნეტა ამისთანა, იმიტომ რომ ყველა ვინც ამ თემაზე ლაპარაკობს, ყველასთვის რაღაცა ახთოვანებული არის. მოკლედ, ნუ ფაქტია რომ ეს ყველას ტკივილი არის, რომელიც ვიცით რომ 13 თვე და 13 დღე გრძელდებოდა ისაშინელი ომი, ათასობით სამოქალაქო პირი და სამხედრო დაიღუპა და საბოლოო ჯამში 300 ათასამდე დევნილი არის აფხაზეთში. თუმცა მე დააწუნებ ძალიან ბევრს აქვს შეგნება რომ აუცილებლად ნახავთ რა არის აფხაზეთი და დაუბრუნდებით იქ. და მინდა რომ ეხა ვისაუბროთ უფრო. ვისაუბრო და მე სულ მაქ ეს შეკითხვა ჩემ თავთან და სულ ვფიქრობ როგორ იქნება შეხვედრა, აი ოდესღაც მოხდება და აი როგორ შეხვდება აფხაზი და ქართველი ხალხი ერთმანეთს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს საკმაოდ არ არის მარტივი. ხო, თამბავი. რთული თემა, რთული თემა. ამიტომ მოდი ჯობია რომ ზაზას გადავცეთ ესტაფეტა. მოგესალმებით ზაზა. შუადღე მშვიდობის, მართლა ტკილწარე თემაა და ჩემთვის ძალიან ძვირფასი თემაა. ალბათ ალბათ საათები რო ვისაუბროთ, არ გვეყოფა ამ თემაზე სალაპარაკოთ, რაღაც მარათონი უნდა მოვაწყოთ. აფხაზეთზე საუბარი, იმიტომ მინდოდა რომ როგორც წესი აფხაზეთზე ჩვენ არ ვსაუბრობთ. ადამიანების უმეტესობა მაისანდრო შენი თაობის მსხვებმაც თითქმის არაფერი იცის აფხაზეთის თაობაზე. იციან უბრალოდ არის საქართველოს კუთხე, რომელიც ამჟამად ოკუპირებულია რუსეთის მიერ, მაგრამ ამის მიღმა პრაქტიკულად არანაირი ცოდნა არ არსებობს. არიან ცოტანი, ვინც იცის რა მოხდა, რა იყო აფხაზეთი, მაგრამ იმდენად დიდია ის ტრავმა, რომელიც ჩვენ გადავიტანეთ, რომ ამაზე არ საუბრობენ. და არ ვიცი, შეგიძლიათ გადაცემის მეორე ბლოკში ქეთი ჩომახაშვილსაც კითხოთ, ხო, იმიტომ რომ ბევრს გონია რომ დაიწყება შეიძლება იყოს გამოსავალი, მაგრამ სინამდვილეში რა ჩემი მოგზალებული აზრი და მე მგონი ფსიქოლოგებიც ამას დაადასტურებენ, ტრავმასთან გამკლავების ერთადერთი გზა არის მასთან კონფრონტაცია. გახსენება, დაპირისპირება საკუთარ ემოციებთან. კი, ზუსტად გუშინ საუბრობდით, ზუსტად მაგაზე. ხო, თამართან და შულთან საუბრობდით გუშინ ამაზე, რომ ადამიანები თავის ემოციებს ზოგჯერ ხშირ შემთხვევაში კლავენ, რაც უფრო მძაფრი და მტკივნეული არის ემოცია და განცდა, ცდილობენ რომ დაივიწყონ და ამაზე არ ილაპარაკონ, რომლის წამალიც დაივიწყება არ არის. იმიტომ რომ ეს არსად არ მიდის. სინამდვილეში პირიქით. კონფრონტაცია ემოციებთან. ჩვენ უნდა გავიხსენოთ, უნდა ვილაპარაკოთ ბევრი აფხაზეთზე, თუმცა ეს საუბარიც უნდა იყოს შინა არსიანი. ხშირად მახსენდება ხოლმე შევარნაძის დროს, აი ბოლო წლებში, როდესაც საქართველოს ალბათ სულ რამდენიმე ბილბორდი იყო ქალაქებსა თუ გზებზე, ერთ-ერთი დიდი ბილბორდი, რომელიც გაკრული იყო თბილისიდან გასასვლელში, აი დასავლეთისკენ რომ მიდის ტრასა, იქ უზარმაზარი ბილბორდი იყო, ეწერა აფხაზეთი ჩვენი ტკივილია. კი, მახსენდა. და რაღაცაა და პლაკატურად ყოველას უნდა ხსოვებოდა აფხაზეთი, მაგრამ გაივლიდი რამდენიმე კილომეტრს და იყო მეორე ბილბორდი, ტკივილგამაყუჩებელი არის ეგეთი ადვილი და ეწერა ადვილი, დაივიწყე ტკივილი.
ძალიან აი ნიშანდობლივი არის იმდან შეიძლება დამთხოვა იყოს შეიძლება არც იყოს დამთხოვა მინაიდან ჩვენ ძალიან ხშირად ვაკეთებთ იმას რაც იქ ეწერა ხო ერთ დღეს თითქოს საუბრობთ მნიშვნელოვანს და მეორე წამს ან მეორე დღეს შეიძლება ჩვენ თვითონმე ყველაფერი გავაკეთოთ რომ ხაზი გადაუსვათ მეხსიერებას მაგრამ ნუ იქ იყო რაღაცნაირი ირონია იყო ცხოვრებისეული რაღაც ჯერ გეუნებიან გახსოვდეს და მე ცოტა ხანში დაივიწყეთ კივილი აფხაზეთი არის ყოვლავთვის კუთხე სადაც თბილისელები ჩადიოდნენ და კარგ დროს ატარებდნენ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩადიოდა მართლა ლამაზი იყო მართლა სამოთხე ამ ქვეყანაზე მაგრამ გაცილებით მეტია აფხაზეთი ვიდრე უბრალოდ ლამაზი კუთხე ნუ დავიწყოთ იქიდან რომ ეს არის კუთხე საიდან ეს დაიწყო საქართველოს გაერთიანება ეს არის კუთხე მაგალითად სადაც არსებობს საქართველოს გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამის მიერ აგებული ბედიის ტაძარი შუა აფხაზეთში ოჩამშირის რაიონში ეს არის კუთხე სადაც ასევე ოჩამშირის რაიონში არსებობს ილორის ტაძარი ულამაზესი ასევე მე-11 საუკუნის დასაწყისის ტაძარი რომელსაც რუსებმა რა უქნეს რომ ნახოთ მართლა არ დაიჯერებთ ან გადაათეთრეს რაღაცეები დაადგეს მიაშენეს მოაშენეს რეალურად ვანდალიზება მოახდინეს ამ ძეგლი ძალიან სამწუხაროა რომ გუშინ ნახულობდი ვიღაც ქართველი იერარქები თითქოს საუბრობდნენ თითქოს კი არა და საუბრობდნენ უკრაინის მართლმადებლურ ეკლესიაზე და რეალურად იქ რუსებს იცავდნენ და კაცო რუსები და უკრაინელები კი არა ჩვენი მემკვიდრეობა რაც არის აფხაზეთზე ამაზე აფხაზეთში იმაზე არ ამოუღი არავის ხმა დავანებოთ ამას თავი აფხაზეთში ადამიანები ძალიან საინტერესო დემოგრაფიული სურათი იყო ომამდე და ომი დაიწყო 1992 წელს 14 აგვისტოს როგორც ითვლება ასეთ ღია კონფრონტაცია, ღია სროლა პირდაპირ ერთმანეთისთვის. ომამდე იყო ასეთი დემოგრაფიული სურათი, რომ ადგილობრივი მოსახლეობის 55% იყვნენ ქართველები. ან თვითონ აფხაზეთის რეგიონის 18% იყვნენ აფხაზები. და ნუ შესაბამისად დანარჩენი იქ იყვნენ სომხები, ბერძნები, რუსები, უკრაინელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? 9 აპრილი იყო ხა რამდენიმე დღის წინ და ალბათ უნდა გავიხსენოთ ისიც რომ 9 აპრილის მოვლენები თბილისში დაიწყო 4 აპრილს ანუ 4 აპრილს დაიწყო აი ის გამოსვლები იმ გამოსვლების სერია რომელიც შემდგომ აი ამ ტრაგედიით დასრულდა და 4 აპრილის გამოსვლების მთავარი მიზეზი გამომწვევი მიზეზი იყო ეგრეთ წოდებული ლიხნის მიმართვა, როდესაც სოფელ ლიხნში, სადაც ასევე ქართული ტაძარია სხვათა შორის შუა საუკუნეების, შეიკრიბნენ აფხაზები გუდაუთის რაიონში და მიმართეს მოსკოვს, რომელიც მაშინ იყო მეტროპოლია, დამპყრობელი სახელმწიფოს დედაქალაქი, რომ ჩვენ გვინდა საქართველოსგან დამოუკიდებლობა. ხა ნიუანსებს ნუ გავიხსენებთ იქ რაღაც სტატუსის შეცვლაზე იყო საუბარი, მაგრამ რეალურად ამაზე იყო საუბარი. ანუ მოსახლეობის 18%-მა ადგილობრივმა 18% და საქართველოს მასშტაბით 2%-ზე ნაკლები იყო მაშინ აფხაზი, მოითხოვა რომ ჩვენ გვინდა საქართველოსგან დამოუკიდებლობა და ამას მოყვა შემდეგ ის რაც მოყვა. ბევრი მითის ხვეპლივა ჩვენ ამ პერიოდში და მათ შორის აი ხშირად გავგიგონია ყველას რომ მაგალითად გამსახურდია იყო რომელმა ცეცხლს ნავთი დაასხა და ეთნიკურად რაღაც სხვა ეთნოსებს ისეთ დამოკიდებულება ქონდა მათ მიმართ, რომ მათ საქართველოს თითქოს არ დაედგომებოდათ, მაგრამ აი აფხაზეთის მაგალითი არის შვენიერი დასტური იმისა, რომ ხშირად ყველაფერი პირიქით იყო და ხშირად ეს ყველაფერი იყო რაღაც კაგების მითები. აი ვითარებაში, რომელიც მე გითხარით, როდესაც ადგილობრივი მოსახლეობის 18% აფხაზია, 55% ქართველი და დაიძაბა ძალიან ვითარება, ვინაიდან ნუ იქ რუსები ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ზომი გაცილებით უფრო ადრე დაწყებულიყო. გამსახურდია შესთავაზა კომპრომისი 1991 წელს, მოდი შევთანხმდეთ, მოდი არ ვიომოთ, მოდი ოღონდ შევინარჩუნოთ შვიდობა და ერთმანეთში თანხმობა და მე ყველაფრისთვის ზათვარ. მაშინ ლევან ალექსიძე იყო, პროფესორ ლევან ალექსიძე ჩემი ერთ-ერთი საყვარელი პროფესორი მათ შორის საერთაშორისო სამართლის გამსახურდია წარმომადგენელი, რომელმაც დადო ესეთი რაღაც შეთანხმება, შიდა შეთანხმება, რომ აფხაზებს ადგილობრივ უზენაეს საბჭოში ქონოდათ ეთნიკური კვოტა. და ამ ეთნიკური კვოტით მათ ქონოდათ უფლება აირჩიათ 28 დეპუტატი, 26 დეპუტატს ირჩევდა ქართული მოსახლეობა
და 11 დეპუტატს ირჩევდა ყველა დანარჩენ. აი ძალიან საინტერესო ადგილს მე კითხვა უნდა დამესვა მაგაზე. ერთ-ერთ მაყურებლისთვისაც რომ გავმარტოთ, საერთაშორისო სამართლის სტანდარტებით ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტი იმისათვის რომ მოითხოვო თვითგამორკვევის უფლება, ანუ სესეციაზე არის აქ ახლა საუბარი აფხაზეთის მხრიდან, ერთ-ერთი მთავარი ის ის რომ როდესაც არ გაქვს წარმომადგენლობა მთავრობაში. და აი ახლა რაც თქვით, რეალურად გამსახურდა ანუ აქამდეც ექნებოდათ რეალურად არჩევის საშუალება, უბრალოდ გამსახურდა კიდე დამატებით კომპრომისზე წავიდა და ეთნიკური ნიშნითაც მიცა კვოტირება, რაც იმას ნიშნავს, რომ ანუ არანაირი საფუძველი იმისა, რომ გამოყოფოდა საქართველოს სახელმწიფოს არ არსებობდა. იმიტომ რომ საერთაშორისო სამართლის სტანდარტებით ერთ-ერთი მთავარი ის უნდა იყოს, რომ ხელისუფლებაში თუ არ გაქვს წარმომადგენლობა და შენ ეთნიკური ნიშნით იჩაგრები, მაგ შემთხვევაში გაქვს დამოუკიდებლობის მოთხოვნის უფლება. არა თუ არ ქონდა წარმომადგენლობა, არამედ სამწუხარო დეფაქტო ის შემდგომარეობა იყო ლეულების გამალობაში, რომ აფხაზეთში აფხაზობა ნიშნავდა ავტომატურ პრივილეგიას. ერთმა ადამიანმა, რომელთანაც ჭავჭავაძის ცენტრმა ინტერვიუ აიღო ამასთან ამ თემაზე, ასე თქვა პოპულარულ ენაზე, რომ აფხაზი ნიშნავდა ბჭყალებში დირექტორი. ანუ ჩვენ თუ აფხაზი გეწერა გრაფაში და მაშინ და პასპორტში ეწერა ეროვნება, აფხაზი თუ გეწერა ეს ნიშნავდა, რომ იყავი დირექტორი, უფროსი, თავმჯდომარე, დეპუტატი, ანუ რეალურად ჰქონდა გარანტირებული პრივილეგია არა ერთი მიმართულებით და ნუ შედეგად ის მოყვა, რომ სამწუხაროდ ქართველებს და არ მხოლოდ ქართველებს, ძალიან ესეთი არც თუ მცირე რიცხვი იყო, ვინც მაშინ გადაიკეთა გრაფაში, ეროვნება და ჩაიწერა აფხაზი, მხოლოდ იმიტომ, რომ ეს პრივილეგია ქონოდა. ანუ გამსახურდია ის ფორმულა, რომელიც შესთავაზა აფხაზებს და რომელზეც დათანხმდა, რეალურად ამით დაუდასტურა, რომ აი მოდი შევინარჩუნოთ ეს სტატუს კვო, კონდეთ ეს პრივილეგია, ოღონდ ნუ ვიომებთ. ანუ ტყუილია ის, რომ იქ ვინმე ჩაგრავდა პირიქით ჩაგვრის ხვერპლი, დე ფაქტო ვიყავით იქ ქართველები, რაც დადასტურდა უკვე ომის დღეებში. სხვათაშორის მინდა დავაანონსო, რომ ჭავჭავაძის ცენტრი ამჟამად იღებს ცენტრ დოკუმენტურ ფილმს აფხაზეთის თემაზე, აფხაზეთის ომის თემაზე და არამხოლოდ ომის თემაზე, და ამ ფილმის პრემიერა იქნება სოხუმის დროებით დაკარგვის 30 წლის თავზე, ანუ სექტემბრის თვეში. იქ საუბარია აფხაზეთის ომზე და აფხაზეთზე იმ კუთხით, რომელიც სამწუხაროდ არასდროს გაჟღერებულა ქართულ სივრცეში, ვინაიდან ჩვენ ყოველთვის ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არასწორი მიმართულებით ვჯერობთ ხოლმე ამ თემაზე. აი მაგათაც ვჯერობთ იმაზე, ვინ პირველი დასახლდა აფხაზეთში. აი რა მნიშვნელობა აქვს საბოლოო ჯამში, ხო? ეს მეცნიერების, ისტორიკოსების, არქეოლოგების სადავო თემა შეიძლება იყოს, მაგრამ ვინც არ უნდა დასახლებულიყო იქ პირველი აფხაზი თუ ქართველი, თუ ორივე ეს მეორე მხარეს თუ მეორე ეთნოს არაძლევს იმის უფლებას, რომ მეორე მოკლას, დაჩაგროს, გააგდოს საკუთარი სახლიდან და თქვას, რომ ეს თლიანად ჩემი მიწაა, ხო? შესაბამისად, ამაზე დავა ერთგვარად რაღაც დიაკარის პრევა. უნდა გაგაწყვეტინოთ მიკროფონს, აქ პრობლემა და თუ შეიძლება რომ. ხო, შესაბამისად, იმაზე დავა, რომ იქ ქართველი უფრო ადრე დასახლდა თუ აფხაზი უფრო ადრე დასახლდა, არის ღიაკარის პრევა. არაფერს არ გვაძლევს, არაფერს არ ნიშნავს თანამედროვე სამყაროში ის თუ ვინ მივიდა იმ მიწაზე პირველი. სხვათაშორის, ნუ დღეს უკვე ყველა მიცის, რომ აფხაზეთში მოხდა ეთნოწმენდა, იქიდან ქართველების დიდი ნაწილი თითქმის ყველა გამოყარეს ძალიან ბრუტალური არაადამიანური მეთოდებით. მაგრამ რო ნახოთ აფხაზური მხარე რას წერს ამაზე, ნუ ადამიანობა ძალიან უხერხულია. მაგალითად, იქ გაბატონებული კლიშეა, რომ აფხაზეთში ქართველები მოიყვანა ბერიამ და წაიყვანა შევარნაძემ. ანუ თითქოს ბერია მიქ ჩაასახლა ქართველები. ბერიას დროს ნამდვილად მოხდა რაღაც რაოდენობის, აი საკმაოდ ცირე რაოდენობის ქართველების ჩასახლება ძირითადად გაგრის რაიონში. თუმცა თავად ბერია იყო სოფელი მერხეულიდან. მე-19 საუკუნის ბოლოს დაიბადა, სოფელი მერხეული გახლავთ სოხუმთან არსებული, ძალიან ახლოს არის სოხუმთან, თვითონ იქ გაჩნდა და საერთოდ სოხუმთან იყო აფხაზეთის უკაცრავად სამეგრელოს შიდა საზღვარი, ხო? ანუ სამეგრელოს სამთავრო საზღვარი იყო სოხუმთან. ლევან დადიანის კედელი არის ძალიან ახლოს სოხუმთან და იმის ახეთ რაც არის, რეალურად დეფაქტო სამეგრელო იყო ყოველთვის, ხო, წლების განმავლობაში, სანამ მე არ მოხდა ხელოვნურად ზუსტადაც ქართველების საწინააღმდეგოდ აი ეთნიკური სურათის შეცვლა. ხო და როდესაც საუბრობთ ხოლმე იმაზე, რა მოხდა აფხაზეთში, აი ამას გეუბნებიან. თვითონ აფხაზი მაგას იძახის, რომ აი ბერიამ ჩამოგასახლათ და შევარნაძის პოლიტიკის გამო მე გაგაკეთეთ უკან, ანუ შევარნაძემ წაგიყვანათ. ნუ
ესეგი მაიკო მახსენა რომ შეხვედრა ძალიან საინტერესო იქნებაო და რა თქმა უნდა საინტერესო იქნება მაგრამ ჩვენი ამოცანა გარდა იმისა რომ მოხდეს დეოკუპაცია ასევე არის რაღაც ერთ საფეხურზე მივიდეთ ერთი ამოსავალი წერტილი გქონდეს აფხაზსაც და ქართულსაც იმისთვის რომ შევრიგდეთ ხო ამიტომ ორი რაღაცაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება პირველი რა მოხდა იქ ომის დროს და მეორე რა უნდათ დღეს აფხაზებს მოდი მეორიდან დავიწყოთ. ვინაიდან ძალიან ხშირად არამხოლოდ საქართველოსში არამედ კიდევ უფრო ხშირად ჩვენი მეგობრები დასავლეთიდან გვეუბნებიან რომ აი აფხაზების შემორიგება თუ გინდათ მაშინ უნდა ქონდეთ ისეთი დემოკრატია როგორიც არის გერმანიაში ან ინგლისში ხო ან თვითონ უნდა მოუნდეთ აქ ყოფნა და ხო უნდა მოუნდეთ შენთან ყოფნა ხო მაგალითად ესეთ სასამართლო მოგწონს და ცხადია არ მოგწონს ან ეგეთი დემოკრატია მოგწონს ცხადია არ მოგწონს მაგრამ აი არავის დაუსვამს ასეთი მარტივი კითხვა და მინდა დღეს დავსვათ თქვენთან ეთერში აი საშუალო სტატისტიკურ აფხას ცუდი დემოკრატია არ უნდა თუ კარგი დემოკრატია არ უნდა თუ გავითვალისწინებთ იმას რომ 10 წლეულების განმავლობაში აფხაზეთში იყო აპარტეიდი და დღესაც აპარტეიდი აფხაზი ხარ ნიშნავს ხარ უფროსი ნიშნავს იმას რომ კონდეს რაღაც გარანტირებული პრივილეგია გარანტირებული თანამდებობა შეიძლება კარგი დემოკრატია არ უნდა სწორი კითხვა კარგი დემოკრატია სადაც ერთი ხმა ერთი ადამიანი არის ერთი ხმა, უნდა თუ არა ასეთ ადამიანს, ან ვინაიდან ეს გარანტირებული პრივილეგია, ეს აპარტეიდი ელემენტარულად აღარ იარსებებს, ხო ასეა. ხო, თან ეს თაობა ხო შეიცვალა, არა, ეხლა ამ 30 წელი გავიდა უკვე ამ მომიდან, ხო? და აბსოლუტურად ახალი თაობა არის იქ აფხაზები, ვინც არიან, ის არის ახალი თაობა, რომელსაც რაღაცნაირი წყვეტა აქვს აკაკაურობასთან. ის ბმა აღარ არის, რაც იყო. ამიტომ აი ძალიან რთული არის კიდე აი ამ ფონზე, აი ამ ურთიერთობის აღდგენა. თან ზაზარაზეც საუბრობს ხო, აი რომ იყო აფხაზი აფხაზეთში პრივილეგია იყო. შეიძლება ეხლა სულაც ეგრე არ არის, იმიტომ რუსეთის გავლენის 30 წლის მერე ეხლა როგორი არის? ეხლა შეიძლება სხვა მიზეზით აღარ უნდოდეთ კარგი დემოკრატია, იმიტომ რუსული გავლენების მერე თვანაერთ ხორებას მიეჭვი. ანუ ჩვენ აი დაუშვათ რომ ჩვენ მათ შევთავაზეთ შვეიცარიული ტიპის დემოკრატია. სადაც ნებისმიერ მნიშვნელოვან საკითხზე იმართება რეფერენდუმი და ყველა ადამიანს აქვს ერთი ხმა. და ადამიანი რომელიც გეუბნება რომ მე აქამდე მქონდა 10 ხმა და უშოთ 10 სანდრო უდრი და ერთი ზაზას ხმას ხო თანახმა ვარ მე დღეს რომ ჩვენი ხმები გათანაბრდეს ანუ ეს ამაზე მე პასუხი არ მაქვს მაგრამ არასდროს არ გაჟღერებულა ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ირიბად მიკი მოკიბვით და ამ ძალიან მნიშვნელოვან თემას გვერდს უვლით ვინაიდან ადამიანი დე ფაქტო ხო არასდროს არ გეტყვის რომ მე შენ დაგჩაგრე დიახ პრივილეგია მაქვს დიახ დღესაც ვარ აპარტეიდის აი ამ წვერში და არა მაქვს მე იმის არანაირი წინაპირობა და არც мотиваცია რომ შენ დაგაბრუნო და შენ მოგცე იმდენივე უფლება ადამიანად რამდენიც მე ეგ ერთი მეორე როდესაც საუბრობთ იმაზე თუ რა მოხდა ომის დროს და ბოლო ხანებში ბოლო წლების განმავლობაში ბევრი ადარებს აი ბუჩაში მომხდარ ტრაგედიას და ვიზუალს რასაც ჩვენ აი ქუჩაში დაყრილ გვამებს იმას თუ რა მოხდა გაგრაში 92 წელს რა მოხდა სოხუმში 93 წელს სინამდვილეში ბევრად უარესი იყო ის რაც მოხდა გაგრასა და სოხუმში და გეტყვით რატომ სულ ახლა ხარ დოკუმენტური მაგაზე ზუსტად და რო როგორ შეიძლება ახლა უარესი და უკეთესი აქ შეფასდეს მაგრამ ერთ ნიუანსს გეტყვით უბრალოდ ბუჩაში ის არაადამიანობა რაც რუსებმა მოაწყეს იყო აქტიური საომარი მოქმედებების დროს ანუ ისინი ომის შეუტიეს და აი ეს საშინელება გენოციდი მოაწყეს კიევთან ქალაქ ბუჩაში ამაზე უარესი თუ რამე შეიძლება იყოს იყო ის რაც მოხდა გაგრაში და გეტყვით რატომ იყო ეს უარესი ვინაიდან ეს ყველაფერი მოხდა ცეცხლის შეწყვეტის პირობებში. გაფორმებული იყო ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება, ქართველებს დადებული ჰქონდათ იარაღი, ჯარი ნაწილი გასული იყო, ნაწილი იდგა და წესიერად თავსაც არიცავდა და ცეცხლის შეწყვეტის პირობებში ორივეჯერ დაიგეგმა და ცივსისხლიანად, მიზანმიმართულად თანმიმდევრულად განხორციელდა ეთნიკური წმენდა და ადამიანების ხოცვა ჟლეტვა ეთნიკური ნიშნით.
როც აი კითხოთ რუსული, აფხაზური და მათ შორის ზოგი სხვა შორის ზოგი ინგლისურენოვანი წყაროც იქ ბევრგან წერია რომ იქო საშინელებები მოაწესო აფხაზებმა ამ დროს, მაგრამ ესო იყო როგორც წესი ქართველების ქმედებებზე პასუხიო და ეს ტყუილია მეგობრებო. ეხლა მე მხედრიონის ადვოკატად არ გამოვდგები ნამდვილად, მაგრამ კი მხედრიონის პირობებში თუ იგივე ქართული სრულად დეზორგანიზებული ჯარის პირობებში ხდებოდა ძარცვაც, ყაჩაღობას, როგორც წესი არაეთნიკური ნიშნით, შეიძლება იქ ეთნიკური ნიშნით ოდნავ მეტად შეხებოდა ვიღაცას, მაგრამ ის რომ ვინმე დაჩაგრულიყო აი დაუშვათ ხო აი აფხაზებს დაერიენ და გაჟლიტეს, ესეთი რაღაც არ ყოფილა არასდროს არსად ქართულ რეალობაში, არც ხედრიონის მიერ, არც გვარდიის მიერ და არც არავის მიერ. იქ ვიმეორებ, იყო ჩვეულებრივი კრიმინალური ამბები, ზოგი შეიძლება მანქანა წაართვეს, ზოგი დააყაჩაღეს, რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა, მაგრამ ამაზე იგივე მოხდა მანამდე თბილისში, ხო? ეს არ იყო იმის წინაპირობა ან იმის გამართლება, რომ ვიღაცა დაგრეოდა და გეთქვა, რომ შენ ქართველი ხარ, მოკლავ, გაგაძევებ, სახს გადაგიწვავ და შენ მიწას მე მივისაკუთრებ, ხო? შესაბამისად, აი კიდე ერთი დეტალი რო გავიხსენოთ, წეღან თქვით რომ ომი დაიწყო 14 აგვისტოს. პირველი ცეცხლის შეწყვეტა დაიდო 3 სექტემბერს. 14 აგვისტოდან 3 სექტემბრამდე აი ამ სამ კვირაში მე ზუსტი ციფრი არ ვიცი და არც არსებობს ასეთი ზუსტი ციფრი რიცხვი, მაგრამ რამდენიმე ათეული ადამიანია ძირითადად სამხედროები გარდაცვლილი ორივე მხრიდან. არანაირი აი მსხვილ მასშტაბიანი კალიბრის ხოცვას ჯეტა იქ არ ყოფილა ამ დროისთვის და 3 სექტემბერს შევარნაძე ამბობს რომ რუსებთან ერთად რომ მოდი შევწყვიტოთ ომი, აღარ გვინდა ის რაც მოხდა, რაც დაიწყო. გავჩერდეთ, დავშორდეთ, დავაშოროთ ეს მეომარი მხარეები და ძალები ერთმანეთს და დაუბრუნდეთ ჩვეულებრივ ცხოვრებას. 1 ოქტომბერს იწყება გაგრის გენოციდი. ანუ ერთი თვე, ეს ერთი თვე გამოიყენეს იმისთვის, რომ გაგრაში ქართული მოსახლეობა უბრალოდ გაეჟლიტათ. მოემზადებინათ ეს გენოციდი და განეხორციელებინათ, ხო? ცხადია, ხა ჩვენ ვამბობთ და აბსოლუტურად მართლები ვართ იმაში, რომ ეს ყველაფერი დაიგეგმა და ამას კოორდინირებას უწევდა რუსეთი, მაგრამ ამის შემსრულებლები არ იყვნენ რუსები. როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩერიგებაზე, მე მინდა იმ ადამიანებს ჩავხედო თვალებში და მე შემიძლია ვთქვა, რომ კი ბატონო, მე როგორც კოლექტიური ქართველი პასუხისგებლობას ვიღებ, ვიღაც დაუშვათ უპასუხისგებლოან კრიმინალ გვარდიელზე ან მხედრიონელზე, რომელმაც ვიღაცას სახლი და ტელევიზორი მოპარა, ან წაართვა, ან და არა მარტო, იმიტომ რომ ომს დევს საუბედუროდ თან ესეთი სისასტიკეები ორივე მხრიდან. კი, ანუ მე ვარ მზად, რომ როგორც კოლექტიურმა ქართველმა ავიღო ამაზე პასუხისგებლობა და შენ იღებ პასუხისგებლობაზე იმაზე როგორც კოლექტიური აფხაზი, სანამ ჩვენ შევრიგდებით, რაც მოხდა გაგრაში. ვინაიდან არანაირი გამართლება, წინაპირობა, ახსნა ამას არ გააჩნია. ეს იყო რაღაც ხელთუქმნელი ბოროტება. ეს არ აიხსნება ქართველების საქციელით, არც ხედრიონის, არც გვარდიის, არც შევარნაძის და ამათი ვიმეორებ ადვოკატი და მომხრე მე არც მასში ყოფილვარ და არც დღეს გამოდგები ამათ, მაგრამ არ აიხსნება, ეს იყო სხვადასხვა რანგის ქმედებები. რაც თავარია და სრულად გაუგებარია, ხო, რაც გაუგებარია ქართველისთვის ამ შემთხვევაში, აი გაგრის ტრაგედიის მერე იგივე განმეორდა სოხუმში. 92 წელს აგვისტო უკაცრავად ოქტომბერში მოხდა გაგრა და მომდევნო წლის ივლისში შევარნაძემ თქვა, რომ მოდი ახლა კიდევ ერთხელ ვცადოთ ეს შეთანხმება, დაველაპარაკოთ აფხაზებს, რუსეთის შუამავლობა იქნება, დავასრულოთ ომი და რა მოხდა? სოხუმიდან გაიყვანეს ძიმე შეიარაღება. რეალურად გაიყვანეს ჯარი, დატოვეს ბიჭები მარტო ავტომატებით. დაბრუნეს ქალები, დაბრუნეს ბავშვები, გახსნეს სკოლები 1 სექტემბერს, მაშინ როცა დანარჩენ საქართველოში სკოლები იხსნებოდა სექტემბრის ბოლოს. და ამას მოყვა ის, რომ დაიწყო სოხუმზე შეტევა. რომელიც აი მართლა ჩვენმა ჯარისკაცებმა, ჩვენმა ბიჭებმა შიშველი ხელებით მოიგერიეს, 11 დღის განმავლობაში იბრძოდნენ, მაგრამ იქ შეუძლებელი იყო ამას წინააღმდგომოდნენ და იქაც განმეორდა პრაქტიკულად იგივე რაც მანამდე გაგრაში. რო ნახოთ ის ფილმები და ის ლიტერატურა რაც არსებობს ამ თემაზე, ჩვენც ვწოდავთ ძალიან ხშირად ქართველები, ვინაიდან რამდენიმე ფილმია, სადაც აი ეს სოხუმის ტრაგედია ბრალდება
შევარნაძის და ზვიადის ზვიად გამსახურდიას შორის არსებულ დაპირისპირებას. Რო თითქოს აი ყველაფერი კარგად იყო, ყველაფერი სწორად მიდიოდა და მერე აი ზვიადისტებიდან ვიღაცამ უღალატა საქართველოს და ამის გამო მოხდა თურმე ის რაც მოხდა, რაც უკეთეს შემთხვევაში მიამიტი მიდგომაა და უარეს შემთხვევაში არაკეთილ სინდისიერი მიდგომაა, ვინაიდან რა ვიცი ხა ელემენტარულად სანდრო თქვენ რო ყოფილიყავი და ჯვარი გწერია ყველას და ნახეთ რამდენიმე თვის წინ რა მოხდა გაგრაში. რამდენიმე თვის შემდეგ იგივე სხვა არ გამეორებ სოხუმში და თქვენ ცოლს სხვა არ დააბრუნებთ იქ დაუცვას, როცა იცი რა გააკეთეს, ხო? ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კი ჩვენ აუცილებლად გვინდა შერიგება დეოკუპაციის პირობებში, გვინდა შერიგება დემოკრატიულ საწყისებზე და ამისთვის საჭიროა შევთანხმდეთ იმაზე, თუ რა არის აი საერთო ამოსავალი წერტილი, რომელზეც ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, ხო? ხა ჩვენი მხრიდან აი ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ყავს გმირები, ისევე აფხაზებს ყავთ გმირები. ეს ხო ასე არის, რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, ქართველებს თავისი გმირები ყავთ, აფხაზებს თავისი გმირები. აი ამის ფონზე როგორ უნდა მოხდეს, ეს საინტერესოა. ძალიან საინტერესოა გმირების ნაწილიც, მაიკო, და ამ ნაწილში ჩვენ ცოდავთ ჩვენი ისტორიის წინაშე და ცოდავთ იმ კუთხით და იმ წილში, თუ როგორ უყურებ და ვიხსენებთ აფხაზეთს, როცა ვიხსენებთ საერთოდ. აფხაზებს აქვთ მემორიალი, ეგრეთ წოდებული ლათას ტრაგედიის მემორიალი, სადაც მართლა დიდი ტრაგედია მოხდა, არ ვიცი დღეს ამის გახსენების დრო გვაქვს თუ არა, შეგვიძლია შემდეგ გადაცემაში ამაზე გავაგრძელოთ საუბარი. და იქ დაიღუპნენ ტრაგიკული გაუგებრობის შედეგად, ჩამოგდებულ იქნა სამხედრო ერთპრენი, რომელიც იმყოფებოდა იქ, სადაც არ უნდა ყოფილიყო და აღმოჩნდა, რომ ამ სამხედრო ერთპრენში იმყოფებოდნენ ქალები და ბავშვები. ეს იყო მართლაც ძალიან დიდი ტრაგედია, მოხდა 92 წლის დეკემბერში და აფხაზებს აი ეს ინციდენტი, აი ეს ეპიზოდი აღებული აქვს როგორც თავისი ახალი იდენტობის ნაწილი, აი რა გვიქნეს ქართველებმა. სხვათა შორის ეს ლათას ტრაგედია მოხდა გაგრის გენოციდისგან 2 თვის მერე. მაგრამ ჩვენ როგორ ვიხსენებთ ამ ომს? ჩვენ არ გვაქვს სამოქალაქო პირების მემორიალი. ჩვენ არ გვაქვს იმ ადამიანების მემორიალი საქართველოში, რომლებიც უბრალოდ გახდნენ ან თვითფრინავი სამოქალაქო თვითფრინავი რო ჩამოაგდო. ანუ განსხვავებით იმ სამხედრო ერთფრენისგან, თვითფრინავი რო სამოქალაქო იყო, ეგ ჩანდა, ხო, და ის ჩამოაგდეს. კადრებიც არ არსებობს. ჩვენ არ გვაქვს იმ ადამიანების მემორიალი, რომლებიც გაგრაში გაჟლიტეს, რომლებიც სოხუმში გაჟლიტეს, ხო? ჩვენ გვაქვს აფხაზეთში დაცემული ბიჭების მემორიალი, რა თქმა უნდა უნდა კონდეს, მაგრამ ეს ახდენს აი როგორი ფრეიმინგი ხდება ამ კონფლიქტის. ხო, თითქოს ერთი მხრიდან იბრძოდნენ სამხედროები და მეორე მხარეს დაიყვნენ სამოქალაქო პირები და ლამის პირიქით იყო ეს ყველაფერი, ხო? ანუ ჩვენ გაგვზრდეს, ჩვენ გამოგვაგდეს, ჩვენ აკვარეს საკუთარი სახლებიდან, ჩვენ გვახვეწებენ და რაღაც შიბზიებს გვაძახებინებენ დღემდე. ვიმეორებ, ყველას გვინდა შერიგება, მაგრამ შერიგებისთვის აუცილებელია, რომ მინიმუმ ორივე მოაღიაროთ შეცდომები. ჩემი შეცდომა იყო. ზოგადად ეს ძალიან აუცილებელია და ყველაზე რთულია, რასაც მე უყურებ დღევანდელ ჩემს. ჩემი აზრით ძალიან ესეთი თემა, რაც კარგი იქნება თუ შემდეგ გადაცემებში ვისაუბრებთ. აი უამრავია დღეს რაღაც ძალიან პლაკატურად და სქემატურად ვისაუბრეთ ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე, მაგრამ თითოეული მიმართულებით ვიმეორებ, შეიძლება საათობით გავაგრძელოთ დეტალებზე საუბარი. ინტერესო იქნება და ჩემი აზრით საჭიროც არის და როგორც საბჭოთა კავშირი დავყავით რაღაც ნაწილებად შეგვიძლია აფხაზეთის თემაც ესე განვაგრძელოთ. ამიტომ დღესდღეობით ავიმახსოვროთ, სად გავჩერდით და შემდეგ სამშაბათს გავაგრძელოთ. ძალიან დიდი მადლობა ზაზა, როგორც ყოველთვის. ერთ ვიტყვი და დავასრულოთ, ესე იგი, უბრალოდ ჩვენი ხელისუფლება ხშირად ამბობს ხოლმე, რომ 20% დაკარგა წინა ხელისუფლებამო საქართველოს ტერიტორიებისო და რამდენიმე კვირის წინ სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ აფხაზეთზე დე-ფაქტო კონტროლი რუსეთს ჰქონდა უკვე 92-13 წლების შემდეგ. ანუ აფხაზეთის 80% რუსეთმა, ანუ კოდორის ხეობის გარდა დაიკავა 1992-13 წლებში. აი ამ მეხსიერებასაც უნდა ვებრძოლოთ ჩვენ, ამ ხელოვნურ მეხსიერებას, რომელსაც თანამედროვე ქოც რეჟიმი რაღაც ხელოვნურად ავრცელებს, რომ თითქოს აფხაზეთი დაიკარგა 2008 წელს და მანამდე თითქოს ჩვენ იქ ვიყავით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, ზაზა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ძალიან მიხარია, რომ ამ თემას განვავრცოთ სხვა გადაცემებში. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ, მე და მაიკო კაპიტალს მოვსვათ და ზაზასაც შევთავაზებ და მოემზადებით ქეთი ჩომახაშვილისთვის, რომელიც გვნა ვისაუბროთ, სადაც ვისაუბროთ თვითმოტივაციაზე, ამიტომ დაგველოდეთ.